ქვეყანაში როდესაც ყავს ოპოზიცია, რომელიც ეუთო ოდრის შეფასებით არის ძალიან არაკომპეტენტური, იმიტომ რომ მათ მიუთითეს, რომ ამ თემას ჩვენ აქ ვერ გავარკვევთ და ვერ გავჯით, ეს არის ზოგადად ძალიან უხერხული. პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ შედეგი, რომ არ განიხილავს ოდირი კონსტიტუციურობას და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ზოგადად იმიჯერა და თქვა, რომ ნებისმიერი მოდელი არის ნებისმიერი მოდელი, მათ შორის მაჟორიტარული, შერეული და პროპორციული არის ლეგიტიმური და სახელმწიფოს გადასაწყვეტია, რომელ მათგანს აირჩევს. ასევე, რა თქმა უნდა, იყო მითითება შიდა კონსენსუსთან დაკავშირებითაც.